დაბათუ გამოვიცდოთ აი ეს რეგული რაღი და ეს ნაჭერი აი 30 ლარი 30 ლამბავია გაგიჟეთი ანუ საგიჟეთი არის აი ამ ერთში 30 ანუ რომ დაძველებული სტეიკია თუ რა არის ხო ორაგულია თევზია ფერმაზე იზრდება კუჩოქში ვარ რა ამიტომ სტეიკს აღარ ავაკეთებ გავაკეთებ ტარტარს იმიტომ რომ ანუ მინდა რომ აი ამ ორაგულიდან მაქსიმუმ მომიღო გემოსი რაც ამ ორაგულში არის და ვიგზნო ის ყოველი ელემენტიაც ასე მომა ამ კერძისთვის დაგჭირდება ორაგული, ლაიმი, კუმკვატი, ნიორი, შალოტი, ავოკადო, წვანე ხახვი, ციცაკა, წვანე ციცაკის ცხარე სოუსი, შავი სეზამის მარცვლები, ზუკის ნივრიანი ზეთი, მარილი, შაქარი და ძალიან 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 ბევრი მოთმინება რომ არ გააფრინო იმაზე რომ ეს ორაგული იქნება 30 ლარი. რატო? ორაგულს ტარტარი ზოგადად 180 ჟამა რა. ადრე ყოველთვის მიჩნეოდა ტარტარი იყო უშუალოდ ან საქონლის ხორცის, ან ცხენის ხორცის, ფოწითელი ხორცის და არა თევზის, მაგრამ ნუ წლების მანძილზე მე განვითარდა ეს თქო ეს სახელი მეტრამეს შესაბამება ხა უკვე და მაგიტომ ნუ ორაგულს ტარტარი არის და არა რაღაც სხვა. რა თქმა უნდა არის სხვა ქვეყნებში როგორიც არის მაგალითად პერუ, ეკვადორი, სევიჩი არის რომელიც ქიმიურად ეს თქო მჟავაში და მარილში დამუშავებული თევზი არის, მაგრამ ტარტარი თავისთავად ევროპული მოვლენა არის, მაგრამ ნუ ჩვენ ევროპულად არ გავაკეთებთ, გავაკეთებთ ჩემბურად. ლუკაური ვარიანტი იქნება ესე, taste corpus ვარიანტი იქნება. რა თქმა უნდა, ორაგულს პირველ რიგში ვაცლით ხას და დარწმუნდით, რომ ორაგული ძალიან ცინცხალი არის, ესე თქო მაქსიმალურად ახალი, იმიტომ რომ უმადნო მივითოთ და არ გვინდა რომ რაღაცა ესე თქო მარცხი მოგვივიდეს. თავი ინდიკატორი ამ შემთხვევაში არის სუნი, ტექსტურა და ნუ არ უნდა იშლებოდეს მარტივად ძალიან. შეიძლება ძალიან ბასრი დანა. ნუ ძალიან ბასრი დანას ოდნავ კანთან ესე ჩავჭრით სუბუქად. ესე დავადებთ ხერის გულს და მივიყვებით რომ დანა ვიგზნოთ, მაგრამ კანი არ გავჭრათ ისე რა. ნელაცნაირად. რა თქმა უნდა შეგიძლიათ სწრაფად ერთიან დააკეთოს მოძრაობა, მაგრამ არ გავრისკოთ თავიდან, თან კანს ოდნა ვაწევ და ესე ლაითად აწვევი რა. როცა დიდი ნაჭერი არის ხომ ზოგადად როგორ ის 20 ჯობი რომ ქვემოდან გაატარო დანა. და მიაწევ ძირს, მაგრამ როცა პატარა ნაჭერია, ფრთხილად გინდა რომ იყო არ დაგეშაოს რა. რაც შეეხება თვითონ ორაგულს, გვაქვს ეს ფილეზე დანაწილი და უფრო ცოტა ცხიმიანი ქვედა ნაწილი გვაქვს, ამას ჩამოუჭრი ფორმაზე. გვიო კუბიკების მიიღება, ხო? ძალიან მარტივია კუბიკები რომ მივიღოთ მაგისთვის. დააწვევით ორაგულს ზემოდან და ჭრით გასწრო. ეს ხელფილეებად ეს. 1 და 2. როგორ გახსოვდეთ ბასი დანა არის აბსოლუტოდ აუცილებელი. რაც არ უნდა კარგი ტექნიკა ქონდეს, თუ ბასი დანა არ გაქვს, არაფერი არ გამომა. ეხლა ამას ვიღებთ და ხაზებად ჭრით ამებს. 1 2 3. მერე კუბიკებად. ტარტარის ზომა არის თქვენს დამოკიდებული. მე ზოგადად მიყვარს ეგეთ პატარა ნაჭრები კუბიკები, იმიტომ რომ ყველაზე თქო ადეკვატურად იხეჭება და სასიამოვნოა რა და თან იმდენად პატარაც არ არის რომ გარე არომატებმა რაც გაუკეთებთ რომ შინჩი აღწევს და დაჩაგდოს ორაგული. და არც იმდენად დიდი არ არის რომ რაღაც უსიამოვნო ტექსტურა ქონდეს პირში რა. ამიტომ აი ეგეთი რაღაც დაახლოებით 90 სანტიმეტრი 90 სანტიმეტრზე არის იდეალური ზომა კუბიკებისთვის. ამასობაში ავიღოთ ჯამი და ასე დავჭერთ ჯამში მოვათავსოთ. რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ვარიაცია არსებობს ტარტარის. ეს არის ჩემი ვარიაცია, მეც მემუწოს და გირჩევთ თქვენც ავთ, იმიტომ რომ გემრიელი არის. ერთ-ერთი მიზეზი ატომებს ვიყენებთ შაოტს, არის რომ შაოტის ლებნები არის უფრო ხელები და ჩვენური ხახვის რა. და ბევრად უფრო წვრილი ფრაქცია შეგიძლიათ მიიღოთ დაჭრის შემთხვევაში. რა თქმა უნდა თუ წითელი ხახვი ვართ კლასიკური вот გადაკეპა მოგიწევთ რამოდენიმე ჯერ და ეგ და ეგ, მაგრამ რაც უფრო წვრილია უკეთესია, იმიტომ რომ უფრო თანაბრად გადაინაწილება გემო. პირველ რიგში ვიღებთ ორაგულს და ამ ჩვენ ნახევარ შალოტს უკეთებთ ჩიგით. წვანე ხახვის უშუალოდ ჭრა მარტო წვანე მხარე. ამას ვიღებთ და ძალიან წვრილად ყურადღებით და მონდომებით ჭრით. რაც შეიძლება პატარა წვანე ხახვი გამოიყენეთ, რომ სასიამოვნო ლამაზი გოლები მიიღოთ დაჭრის შემთხვევაში. რა ხდება? ტარტარს ზოგადად ხო, რა თქმა უნდა, ანუ დიწილად არაფერს არ უკეთებენ, არც წვანილს, არც ხახვდეთ, არც უბრალოდ უკეთებენ სოუს, კვერცხის გულს და ამ ხორცს ნედლს უბრალოდ იღებენ და ესე გადაავლენენ ხოლმე სოუსში, გადაურევენ და მერე ჭამენ ხოლმე, ანუ არ ამწიფებენ ხოლმე ამ პროდუქტებში, მაგრამ ჩვენ ცოტა ხანდაა დავაკეთებთ რაღაცებს, ოთ ყურაგულს მოვიყვანთ არომატებში დამარინადება, ესე ვთქვით რა. შეიძლება ლაიმი, ოდნავ, დაახლოებით ერთი ჩაის კოზი და მოურევთ ნიორს ამაში არის, ანუ ნიორი გვექნება ავოკადოსთან
და აქ გამოვიყენებთ ნივრიან ზუკის ზეთს. რომელსაც, რომელიც ზეთუნის ზეთია, არომატიზმი ძალიან კარგია და თან ნიორის არომატს მიაყოლებს. დაახლოებით 2 ჩაის კოვს. ბევრი ზეთი არ უქნათ, იმიტომ რომ ბევრი ზეთი უბრალოდ გადატვირთავს ორაგულს და არ გვინდა ეგრე მოხდეს, იმიტომ რომ გვინდა რომ თევზის გემო გზმოდეს და არა ზეთის. დაახლოებით მეოთხედი ჩაის კოვზი ცხარე, მწვანე ციტაკის სოუსი, რომელიც იყიდება ყველგან აბსოლუტურად თბილისში. ეს ვთ სიმდიდრისთვის არომატის. თუ გინდა რომ გააცხაროთ, კიდე დამატებით და საინტერესო ახდეს რაღაცები, ცხარე ციტაკა გამოიყენეთ, ან ცხარე ხალაპენიო, ან ჩილი, ან ქართული ცხარე ციტაკა, მაგრამ მე მას სხვა გამოყენებას ვუპოვი. ახლა კუმკვატი და კუმკვატის კონს გავაკეთებთ შაქრიანს და იმაში უზამთ ჩილის და ნიორს. და ეგ ძალიან კაი გარნიში იქნება, ეს ვთქვათ დანამატი იქნება ამ ორაგულისთვის. კუმკვატის კონფისტვის ჯერ პირველში კუმკვატი უნდა დაუჭერთ წვრილად, მერე წვრილად დაჭერთ უნდა ასევე ნიორით და ცხარე ციტაკა, ამიტომ გამომყევით უბრალოდ უყურეთ რასაც ვიზამ და გაიმეორეთ. იღებთ ქვაბს. ჩავყრით ჩვენ კუმკვატს თავის თესლებიანად და ყველაფერიანად შეგინით, თქო თესლები აი მარტო ისინი გააყოლეთ, რომელიც თავის არ მოძრა რა. პატარა ბირუნებიცაა, თორე ზოგი თესლი საკმაოდ დიდია, თუ მწიფე კუმკვატი არის. და ცოტა უსიამოვნო შეიძლება იყოს, მაგრამ ზოგადად კუმკვატი იჭმება თესლებიანად. გავთ ცეცხლზე დაახლოებით მომატებთ 150 მილი წყალს. 150 მილი წყალზე დაახლოებით 100 გრამი შაქარი. ეხლა წამოდუღდება და წამოდუღების მერე დავუმატებთ ციტაკას, ნიორს და იქამდე ვადუღებს სანამ ოდნა არ შესქელდება მასა, ასე ვთქვათ, რა არ მიიღებს მოჟელატინო ტექსტურას. და არის სადა გავიწით, როცა რაღაც ყილს აკეთებთ, ხო? მარილი აუცილებელია, იმიტომ მარილი არის ისაც ზოგადად გემოს გვანახებს და წინ წამოყავს, ამიტომ ოდნა უზღვის მარილიც გავუკეთოთ. ამას შევინახავ მაცივარში. ცოტა ხანი რომ მომწიფდეს. ზოგადად შეგეთ ეგრევე გამოიყენოთ, უფრო ცინცხალი იქნება, მე უბრალოდ მომწიფებული მიყვარს უფრო გემოზე, ამიტომ დებთ მაცივარში. მარილს ჯერ არ უშვებთ, მარილი ბოლოში, იმიტომ არ მინდა რომ ტენი დაკარგოს ბოლომდე თევზმა. ხო, მოვიდა დრო ავოკადოსი. ესეც 19,754,466 ლარი ღირს. მაგრამ ეს მესმის ატომ აძღებს მაგდენი, იმიტომ რომ ეს მოდის სხვა კონტინენტიდან მოდის აბსოლუტურად და ანუ უწევს გზავრობა ძალიან დიდი ხანი. კი, ორაგულსაც უწევს გზავრობა ხომ, მაგრამ ეგრე შორდი არ უწევს ხომ. და ორაგული ახაც შეიძლება გაზარდო განსხვავებით ავოკადოსი. ურანკო ახე. აი, ამასობაში ავოკადო გავწქვენით და ავოკადოს ჭრით ისე დაახლოებით როგორც დავჭერით ორაგული. უჰუჰუ, აი ხა შუნა ავოკადო ისე როგორც. სახეთში ვაშლივითაა რა. ავოკადო ეს არ უნეჭერებოდეს, უნდა იშლებოდეს. აი მე ამას დავჭერ გობიკება და თქვენ მე დაბრუნდით და გააგზავნით ყურამ მეკორე. კონფი დაახლოებით 9:30 საათი 40 წუთი იხარშებოდა. აი ეგეთი მოგამჭირვალი გახდა უკვე მოკანფეტო ესე თქვათ და დროა გადმოვიტანოთ თეფშზე და დავასვენოთ. ფაქტობრივად კუმკვატის ციტაკიანი მურაბა არის, რაღაც ეგეთი გამოვიდა. ეხლა ეს გაგრილდეს. და სანამ ეს გრილდება შევაზავებთ ავოკადოს და გიქნება რა. ამასობაში ავოკადო ავიღოთ, ჩავყაროთ შინით. 9 ლაიმის წვენი. ეს გვაკამოლე არ არის, ამიტომ ნიორს ვიხმარ. ერთი კბილი ნიორი. და რადგან ავოკადო მიმედი გამიცრუა, კიდეს დავახმარ ამ ვარიანტს. სიმჟავე გაშავებაში ხელს შეუშლის. ისე ჩვენი ნივრიანი ზეთი, ზეითუნის წუკისი. ამასობაში ჩვენი ბოშის მაცივარში ძალიან საყვარლად წიფდება ჩვენი ორეგული. და ამიტომ მარილი დავუმატოთ. ანუ გამოვაგებ ჩემი ნობილიეს სამზარეულოს პატარა სუნელების კარადას და ვეცდები რაღაც საინტერესო ვიპოვო აქ რაც ამ ავოკადოს სიტუაციას გადაარჩენს. მოდი სუმაქს გამოვიყენო. ცოტა ქართული ფიუჟნი იქნება, ქართული რა უფრო აღმოსავლური ესე ვთქვათ. ოდნა ფერსაც მიცემს გემოსაც. ეხლა მას აქ გავდებ აი გასთან ახლოს სიტყვაში რომ ოდნა მოლბინდეს. რადგან ავოკადო არის ახე და ხასიათი დამფუჭა დღეს და რადგან ორაგული გერდა 30 და ხასიათი დამფუჭა უბრალოდ ესე ლაიქად არ მევირთმევთ ამ ხა ვიღებ პლუს და ამ ყველაფერს ავაწყო პლუზე ნუ ბუშკეტასავით იყოს რაღაცა ეს არტარი და არა უბრალოდ თეფშზე თეფშზე თუ ბანამური არის სანამ ცხელდება ჩვენი გრილი რო პური მოხო ამ კიტრს ავიღებ ესე თქვა ეს პატარა სა პიკულე კიტრები არის და ამებს დავასლაისერებ რო წნარად და საყოლოდ აწყობაში გამოვიყენოთ ისე თქვათ იმ ტარტარეს რომელიც იქნება პურზე. ციტაკიანი ზუკის ზეთი.
ოდნავ ზემოდანაც. ამასობაში გამოვიღო ტატარი მაცივიდან. არომატები გაჟდა. ეხა მარილის დრო მოდის. არ გადაამჟავოთ, ამ ბევრი ლაიმი არ უქნათ. ამაგიტომ ძალიან ცოტა შემატებ, რომ ბევრი არ იყოს. და ამასობაში ჩვენი კონფიტს გასქელდა უკვე. ტატარი მზადარი. ავოკადოს ბაზა გვაქვს. დამატებით დეკორის ის კიდე წვანე ხახს დავჭრით წვრილად და ამჯერად წვანე ხახს ვიღოთ დახრილად დაჭერით და დახრილი უფრო ლამაზ ფორმებს მოვხსნებს რომელიც მოუხდება დეკორაციას. ური გაიხვა. დრო ავაწყოთ. იორიქში ხომ არა როგორც ეგეთი იდება ავოკადო. რა თქმა უნდა ეს შეგვიძლია და გამოიყენოთ გასტრონომიული ფორმა და ძალიან ზუსტად ააწყოთ ამაზე ყველაფერი, მაგრამ მე პირადად ეგეთი რაღაცები არ მიყვარს. თავარია გემო და ცოტა ისეთი ბუნებრივი ჩანსაღი წობა კერძების რა. მიკრომწვანილები დავაყარეთ ბარდის, ცოტა მწვანე ხახვი ზემოდან კიდე და ცებში გადმოგვაქვს. ესე სამი ტარტარის ტოსტი, სენდვიჩი, ბუშკეტა, არ ვიცი, რაც გინდა დაუძახეთ. ტარტარი უნდა ყოფილიყო, მაგრამ ავოკადო შეგვიშალა, მაგიტომ გამოვიდა ეს.